საქართველოს მე და რაულე ხა მე რაულიმ რო გამიცნო უკვე არენადი ვერონაძემ ველოდი და უკვე ცნობილი მომღერალი და რაღაც 2010 წელი უკვე კარიერის ის ვიყავი უკვე ნუ პიქში ხო და ის იქ არის ყო მომენტი რო არის და ჩემ გამოდა ამარა ისედაც ბუნებით არ არის ესეთი ადამიანი თუ გრძნობს რომ მისი ცოლი რაღაც დიდ საქმეს აკეთებს რა თქმა უნდა ხელის შემწყობი ადამიანი არის და ორი წელი ვიყავით ჩვენ ერთად თანამ დაქორწინდებოდით და ეს ორი წელი რა თქმა უნდა ერთმანეთსაც კაი დაგებით ვაკვირდებოდით რომ რამდენად მე მასთან კომფორტი ვარ და ხომ რამ დაკითხოთ მაგალითად ხა ნუ რაული საოცარი საოცარ სპორტული აღნაგობის ადამიანია თუმცა დიდ სპორტში რო ყოფილი ხო რაული დიდ რინგზე რო ყოფილი ხო შეიძლება იქნება ხო გეთახმებით ფოტოშორის რაული გახდა ავსტრიის ჩემპიონი სანამ ვიცნობდი რომ გავიცანით მაშინ იყო კიდე აქტიურ სპორტში იტალიაში რაღაც ტოსკანაში ჩატარდა ჩემპიონატი და იქაც გაიმარჯვა ანუ რაღაც მაშინ ქონდა ეს კარიერა მაგრამ უბრალოდ რაღაც ორჯერ ისეთი მუხლზე ტრავმა მოუვიდა რომ ექიმებმა აღარ უშჩიეს გაგრძელება თორე შეიძლება მუხლი დაკარგო და აი მაშინ იმ პერიოდში ჩემთვისაც ცოტა რთული იყო იმიტომ რომ დავდიოდი ამის ჩემპიონატებზე გულშემატკივრობდი რაღაც რეპეტიციები გამიცდენია კიდეც მაგრამ ნუ გეტყვით რომ ამას რო გაიგრძელებინა კარიერა მე ჩემი მაშინ დავდიო დიდი სპორტი შეიძლება გაგწირვებოდა ერთად სანაც ხომ იყავთ ხო ხელოვნება ბუნებრივია და ოპერა შეთ ამბობენ ხოლმე რომ სპორტსმენები იმდენად არიან აი ამ თელი ვნებით გადაკლუნი თავის სფეროში რომ აღარ აინტერესებს სხვა არაფერი მაგრამ თქვენ შემთხვევაში როგორც აღმოჩნდა ხელოვნება არის თქვენი ინტერესის სფერო ხო იმდენად ხმაძრად უფრო იგრძნობა საოცრება ის არის რომ მე თვითონ მომღერალი ვარ ერთი და იგივე სპექტაკლზე ნუ ჰა ორჯერ შეიძლება სამჯერ შევიდე აი მე როდესაც პროდუქციაზე ვმუშაობდი მთელი წელი შეეძლო რომ 10 სპექტაკლი რომ ქონო და 10 რეზიდენტი დაიყო ჩემთვის ერგო რაღაცა ნუ აი ამას ხა მე ვერავის სიყვარულის და ვერავის გამო ვერ გავაკეთებ თუ მე თვითონ რაღაც ესეთი იყო პროვოკაციული შეკითხვა უნდა დავსვა რა უეჭვენ თუ გზანდებით რა თქმა უნდა ნორმალური ერეკავა მე მეკავატონ თამარ ძალიან მომწონხაც და აი ხალასე მინდა და პატრიშა და ის რა თქმა უნდა მე ვიცი რომ მე რო რა აბა მე ასე შეგეშა თორე არის ახალი ბედი გამო და გახმიდი. ეს რა უთხარი მოდი შეგხვდები კი ბატონო რაღაც შეხვდი და ეს ახლომახლო მევიწები და რაღაც ეს რა მომიწერა მისის გოგო მიწერა არის საიდან და მე მგონი სასტუმროში რომ ვიყავით საფური იყო ის მისის გოგო თუ რაღაც არის ეს რა კონცერტი რაღაც ამ კონცერტში რომელი ხონდა და უცებ წეს რომ здравствуйте я вас жду 304 номер ესე და რაღაც წერდა მოდი და მაჩვენებს აი მეც მელოდებიან და მე ამდენ რუსულად მიწერე 400-ზე 304-ა რა 405-ში ხო არჯობია მეც კი იქ უფრო იდიოტახია ну можно конечно აი ესეთ იმას გონია რომ რაული ფელაპარაკება ამ დროს მე ვაპარაკებ და მოდი ხა გაძლიერებავ მეცი და უფრო დეტალები გავიარო და შაოს გაბარო გადაურეკე და знаешь მე ფილარისა და უფრო შემოა არაგუნზე და დაწინდა ორმილი და მოკლე დაიჯამე ისე გამი დაკითხო და ყველაზე მთავარი შეკითხვა უნდა დავსვა ძალიან გიხარით ხა ეს რო ხდება ალბათ ნდობა ხო ურთიერთობის სწორი ურთიერთობის საიდუმლო და პატაგონდორომის ნდობა პირველ რიგში ალბათ დაგეთქვი რაღაც საიდუმლო არ უნდა კონდეს ისეთი რომ აი თქვა რომ არიან სულხმარი რომ აი სწორი რაღაცა ალკე რაღაც აფიორებია თმარც ალკე რაღაც აი ეს აი რაღაცა რო წდება
ну არავინ მიცხას ახლა მე ვიცი მამაკაცები მშვენიერი ოჯახები ხავთ ხოლმე მაგრამ ჩუმად რაღაცა დროს ატარებენ მაინც აი საიდუმლო რო აქვს კაცს რო რაღაცა ისი დაკეთე და ხოლმე არის ის უკვე ჩუმად რაღაცა გამწდარია ასე არავინ არ თქოს აი დროს გაბრიალი ხა ბეზნიერებით და განხარებულებით მთელი ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს არაჩვეულებრივ რიცხვს პირველი წვილი ხაც რომელიც მოვიდა შუა თვეში და ყოველთვის ისეთ თემებზე, ასე თემებზე დიდი ხანი არ გისაუბრიათ თქვენი მედიაზე. პროფესიის და სიმღერის და ამის გარდა კიდე რაღაც ჩვენს დაბადებით ჩუჩუტანიდან და დამახულ სხვა ცხოვრებებზეც ვისაუბრებთ. ყოველთვის მადლობა ჩვენ სტუმრებს.